გამარტივებული საბაჟო შესაძლებლობები ბიზნესისთვის, ავტორიზებული ეკონომიკური ოპერატორის სტატუსი ამ დროისთვის სამმა კომპანიამ მოიპოვა. ევროკავშირსა და საქართველოს შორის გაფორმებული ასოცირების შესახებ შეთანხმებით საქართველომ აიღო ვალდებულება საბაჟო პროცედურები ევროპულ რეგულაციებს დაუახლოს. მიმდინარე პროცესი ავტორიზებული ეკონომიკური ოპერატორის კონცეფციის დანერგვასაც გულისხმობს. რასირთულეების წინაშე დგანან ექსპორტიორები და დისტრიბუტორი კომპანიების სტატუსის მოპოვებისას ამას ეკა გაზდელიანი უკეთვის, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. ეკა პირველ რიგში საინტერესოა, რა შესაძლებლობებს აძლევს ავტორიზებული ეკონომიკური ოპერატორის სტატუსი. გამარჯობა, ნიკა. კომპანია, რომელიც მიიღებს ავტორიზებული ეკონომიკური ოპერატორის სტატუსს, სანდო პარტნიორი ხდება საბაჟოსთვის და მას ნაკლები ტექნიკური თუ ფიზიკური შემოწმების გავლა მოუწევს. ეს ასევე ნიშნავს საბაჟო სერვისებით უპირატესი სარგებლობის უფლებას, გამარტივებულ პროცედურებს თუ სხვა შეღავათებს. გეტყვით, რომ ასოცირების შესახებ შეთანხმებით საქართველომ აიღო ეს ვალდებულება, რომ ეტაპობრივად დაუახლოს საბაჟო პროცედურები ევროპულ რეგულაციებს და ეს პროცესი გულისხმობს სწორედ ავტორიზებული ეკონომიკური ოპერატორის სტატუსის შემოტანასაც. ასეთი სტატუსი კი შეიძლება მიიღოს ნებისმიერმა ბიზნეს ოპერატორმა, რომლის საქმიანობაც დაკავშირებულია საბაჟოსთან, იქნება ის ექსპორტიორი თუ იმპორტიორი, და ის, რომელიც დააკმაყოფილებს შესაბამის მოთხოვნებს და მიიღებს სტატუსს, ისარგებლებს იმ უპირატესობებით, რაც ამ სტატუსს აქვს. კრიტერიუმები რამდენიმეა და ამ შემოსავლების სამსახური კარგად განმარტავს ჩვენთან ინტერვიუში. უკვე გეტყვით, რომ სამმა კომპანიამ მოიპოვა შესაბამისი სტატუსი. შემოსავლების სამსახურის ინფორმაციით სტატუსის მფლობელი კომპანიები არიან ჰავი ლოჯისტიქსი, ქართული სადისტრიბუციო მარკეტინგული კომპანია და შარმ ტრეიდინგი. ამჟამად კი მიმდინარეობს სტატუსის მაძიებელი ოთხი კომპანიის განცხადების შემოწმება. სტატუს ანიჭერს შემოსავლების სამსახური იმ შემთხვევაში, თუ კომპანია დააკმაყოფილებს გარკვეულ კრიტერიუმებს. კრიტერიუმებიდან გამოვყოფ ძირითად მნიშვნელოვან მიმართულებებს. საქართველოს საბაჟო, საგადასახადო და ადმინისტრაციული კანონმდებლობის მიმართულებით მნიშვნელოვანი დარღვევების არ ქონა, გადახდის უნარიანობა და ფინანსური მდგრადობა, გამოცდილება და პროფესიული კვალიფიკაცია, განხორციელებული ოპერაციებისა და მიღებული საქონლის კონტროლი და აღრიცხვა, დაცვასა და უსაფრთხოების მიმართულებით შესაბამისი სტანდარტების უზრუნველყოფა. სტატუსის მატარებელი კომპანიები სარგებლობენ გარკვეული შეღავათებით საბაჟო ფორმალობების განხორციელებისას. კერძოდ, ნაკლების სიხშირით ფიზიკური და დოკუმენტური შემოწმება და კონტროლი. საბაჟო სერვისებით უპირატესი სარგებლობის უფლება, საზღვარზე უპირატესი გავლა. ანუ საბაჟო პროცედურები ხორციელდება პრიორიტეტული წესით. ეკა საინტერესოა, რასაც ხდებენ თავად ექსპორტიორი და იმპორტიორი კომპანიები, რამდენად არიან ისინი დღეს მზადრო მოიპოვონ ეს სტატუსი. ნიკა, ჩვენ ვსაუბრეთ კომპანიებს, რომელთაც უკვე მოიპოვეს ეს სტატუსი და როგორც ისინი აცხადებენ, თავარი მოტივაცია იყო სწორედ იმ პრიორიტეტებით სარგებლობა, რომელსაც ეს სტატუსი იძლევა, მათ შორის ისეთ მიმართულებით, როგორც არის გამარტივებული საბაჟო პროცედურებით სარგებლობა, ნაკლების შემოწმება, ტურტის პრიორიტეტულად მიჩნევა, შესაძლებლობა, რომ ტურტის ფიზიკური შემოწმება ჩატარდეს საბაჟო ტერიტორიის მიღმა, ასევე სტატუსის მფლობელის ტერიტორიაზე ჩატარდეს შემოწმება თუ სხვა სარგებელი. ამ საკითხებზე ბიზნესის დაინტერესების მიზნით ევროკავშირი-საქართველოს ბიზნეს საბჭო მუშაობს USAID-თან ერთად და როგორც ორგანიზაციაში გვითხრეს, მიზანია ავტორიზებული ეკონომიკური ოპერატორების პროგრამის ხელშეწყობა და ცნობადობის გაზრდა ბიზნესში ამ საბაჟო ფორმალურობის შესახებ. შოლოვანია ნებისმიერ კომპანია, რომელიც ექსპორტს ეწევა თუ ასევე იმპორტიორია და საბაჟო საწყობის მფლობელია, ჩაერთოს ამ პროგრამაში. ჩვენ მზადავარ თითოეულ მათგანს გაუწიოთ შესაბამის კონსულტაცია და მხარი დაუჭიროთ ამ სტატუსის მოპოვების კუთხით, ვინაიდან არის ბევრი პროცედურა. ზუსტად ამ პროცესში ვართ ახლა, კეთდება კვლევა. რა გამოწვევები აქვს კომპანიებს ამ მიმართულებით და რა უნდა გამოსწორდეს, ან რა რეკომენდაცია შეიძლება დაიდოს, რომ გაიზარდოს იმ კომპანიების რიცხვი, რომელიც ფლობენ ავტორიზებული ეკონომიკური ოპერატორის სტატუსს? ვიმედოვნებთ, რომ ამ კომპანიების რიცხვი გაცილებით გაიზრდება და შესაძლოა მნიშვნელოვნად ორ ნიშნაციფსაც მიაღწიოს თუნდაც წლის ბოლოსკენ. ორმხრივი ხელშეკრულებების გაფორმების და კონტრაქტების შორის ორმხრივი აღიარების შემთხვევაში სტატუსის მქონე კომპანიები სარგებლებენ შესაბამისი შეღავათებით არამხოლოდ ევროკავშირთან, არამედ სხვა ქვეყნებთანაც. და როგორც შემოსავლების სამსახურში გვითხრეს, ამჟამად მიმდინარეობს მოლაპარაკებები თურქეთთან და ჩინეთთან ამ სტატუსის ორმხრივ აღიარებაზე.